ეთერში ახალი ახსნა და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები წინასაარჩევნო გამოკითხვის მიხედვით ბარაკ ობამა მითრომნის სამ შტატში უგებს ფლორიდაში, ოჰაიოსა და პენსილვანიაში შეერთებული შტატების პრეზიდენტს უფრო დიდი მხარდაჭერა აქვს ვიდრე მის რესპუბლიკელ კონკურენტს სოციოლოგების განცხადებით ახალგაზრდა არალეგალების დეპორტაციის შეჩერების შესახებ ობამას ინიციატივამ ესპანური წარმოშობის ამომრჩეველზე გავლენა მოახდინა ლათინოსების დიდი ნაწილი მოქმედ პრეზიდენტს მხარს უჭერს კვიპროსის პრეზიდენტი გერმანელი ჟურნალისტის შეკითხვამ გააღიზიანა. ტელეკომპანია CDF-ის კორესპონდენტი დაინტერესდა იყიდება თუ არა კონსოლი ფინანსური კრიზისის გამო. კვიპროსი ევროპას დახმარებას თხოვს დეფოლტის ასაცილებლად ქვეყანას 10 მილიარდი ევრო ესაჭიროება. ხმელთაშუა ზღვის პატარა კონსოლოვანი სახელმწიფო ევროზონაში მეხუთე ქვეყანაა, რომელიც დახმარებას ითხოვს. კვიპროსი არ იყიდება კვიპროსელ ხალხს, ღირსება აქვს და ნუ გამომიწვევთ ასეთი პროვოკაციური შეკითხვებით. საბერძნეთში სასტუმროს თანამშრომლების 24 საათიანი გაფიცვა მიმდინარეობს არცის მონაწილეების სასტუმროების ინდუსტრიაში ხელფასისა და სამუშაო ადგილების შემცირებას აპროტესტებენ. ქვეყანაში ბოლო დროს შექმნილი პოლიტიკური და ეკონომიკური არასტაბილურობა ნეგატიურად დაისახა ტურიზმზე. ბოლო 5 თვის განმავლობაში საბერძნეთში ტურისტების ნაკადმა მკვეთრად იკლო. ქვეყნის მასშტაბით 80-მდე სასტუმრო დაიკეტა. ძლიერი ხანძრის გამო რუსეთის შვიდ ოლქში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული ციმბირში ცეცხლის ჩაქრობას მეხანძრეები მძიმე ტექნიკით და ავიაციით ცდილობენ. ხანძარი შორეულ აღმოსავლეთში კრასნოიარსკში, სახალინსა და ამურის ოლქში გაჩნდა. მარტო კრასნოიარსკში ხანძრის 73 კერა დაფიქსირდა, დამწვარია 10,000-ზე მეტი ჰექტარი ტყის ფართობი. ჩრდილოეთ ირლანდიაში ვიზიტისას ელისაბედ მეორემ ირლანდიის რესპუბლიკური არმიის ყოფილ მეთაურს მარტინ მარტინეს ხელი პირველად ჩამოართვა. შეხვედრა ბელფასტის თეატრში შედგა ამ მომენტს უკვე უწოდეს ისტორიული. დედოფლის ბიძაშვილი 1979 წელს რესპუბლიკური არმიის მებრძოლებმა მოკლეს. მარტინესი ამჟამად პირველი მინისტრის მოადგილეა და პროვინციის გაერთიანებული სამეფოდან გამოყოფის მომხრეა. ელისაბედ მეორე ტახტზე ყოფნის ბრილიანტის იუბილესთან დაკავშირებით ჩრდილოეთ ირლანდიას ორდღიანი ვიზიტით სტუმრობს.